რამდენად კარგად იცნობ კავკასიონს? შეასრულე ქვიზი და გაგვიზიარე შედეგი. კავკასიონის ქედის ჩრდილოეთ კალთაზე, საქართველოს ფარგლებს გარეთ, მდებარეობს ევროპის უმაღლესი მწვერვალი. რომელია ის? კავკასიონის რომელ მონაკვეთში, ქვეგანყოფილებაში, მდებარეობს ცნობილი ბეზენგის კედელი? რომელია კავკასიონის მთავარი წყალგამყოფი ქედის უმაღლესი მწვერვალი, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე მდებარეობს? რომელი მდინარე კვეთს კავკასიონის მთავარ წყალგამყოფ ქედს დარიალის ხეობით და გაედინება ჩრდილოეთ კავკასიაში? რომელია საქართველოში, კავკასიონზე ფართობითა და სიგრძით ყველაზე დიდი მყინვარი? კავკასიონის რომელ გვერდით ქედზე მდებარეობს მყინვარწვერი? კავკასიონის რომელი მდინარის აუზშია თავმოყრილი საქართველოს ტერიტორიაზე არსებული მყინვარების ფართობის ყველაზე დიდი ნაწილი? გითხარი, რამდენ შეკითხვას უპასუხე სწორად?